Salome Zurabishvili საქართველოსთვის სტატუსის მინიჭების მხარდასაჭერად ევროპელ ლიდერებთან შეხვედრებს იწყებს. საქართველოს პრეზიდენტი 31 აგვისტოს გერმანიაში გაემგზავრება. Როგორც პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში ნათქვამი, იგი ბერლინში გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის პრეზიდენტთან გამართავს შეხვედრას. Ჩვენ დავინტერესდით საზოგადოების აზრით, თუ რა შედეგი შეიძლება ჰქონდეს პრეზიდენტის ევროპულ ტურნეს საქართველოს ევროპული წინსვლისთვის. Европаში შესვლას მე ჩემი აზრით მაგალითად ევროკავშირის წევრობის კანდიდატები 30 წლებით არიან და ჯერჯერობით ის პარაფერი არ ქონიათ მაგალითად თურქეთი აქ 30 წელიწადია უკვე წევრი ამის წევრობის კანდიდატია წევრია რა მაგრამ მე რა პარაფერი ის მე მგონი არა თვითონ უნდა შექმნა შენი სახელმწიფო თვითონ უნდა განავითარო შენი სახელმწიფო ხაინთ არაფერი არ გამოგვივა ჩვენ სწვითი ხელები შემყურე ჩვენ ვერ ვიცხოვრებთ ამ ქვეყანაში ვერანაირი ვერ ვიქნებით. Ისე დიდი სურვილი აქვს ყველას და გვინდა რა თქმა უნდა. Ერთ-ერთი მფარველი გვეყოლება, მაგრამ ამდენად განხორციელდება ეს არავინა დეკემბერის აღერ მოვა და გავიგებთ. Აი იქნება რა გადაწყვეტილებას მიიღებენ და სურვილი გვაქვს, როგორ არა ახალგაზრდობის სურვილია. Იქით უნდა გავიხედოთ, საიტკენა ჩვენი მომავალი იქნება. Არის ჩვენი ადგილი იქ ევროკავშირში. Ჩვენი ადგილი რა თქმა უნდა. Ევროპის ნაწილი ვართ ჩვენ და თუ განახორციელებ ამ ძალიან კარგი იქნება მაგრამ დარწმუნებული ვარ ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი ძალღონეს არ დაიშურებს რომ ეს განახორციელდეს მე ღმათ ვარ დარწმუნებული ამაში რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია კომუნიკაცია დიდ ლიდერებთან რადგან მე ვფიქრობ რომ კომუნიკაციით იწყება ყველაფერი ის მნიშვნელოვანი ფუნდამენტური საწყისები რასაც მოყვება რა თქმა უნდა ასე თუ ისე მოყვება შედეგი ფიქრობ რომ ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის ასეთი სტუმრობა დიდ ლიდერებთან გამოიღებს შედეგს. Რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყანაც უფრო განვითარდება, რადგან ჩვენ იმ რეალობის წინაშე ვდგავართ ფინანსურად, ეკონომიკურად, სოციალურად, სადაც ადამიანებს უჭირთ, არ აქვთ შესაძლებლობა იმის, რომ ფინანსურად იყვნენ უზრუნველყოფილები და ამავე დროს ძალიან დაბალი ანაზღაურებით ცხოვრობენ მინიმალური ანაზღაურებით. Რა თქმა უნდა ევროკავშირში მიღება და ზოგადად ევროკავშირი გვაძლევს და მოგვცემს იმის შესაძლებლობას რომ ჩვენი ქვეყანა წინ წავიდეს ის ქვეყნები რომლებიც ევროკავშირში არიან რა თქმა უნდა გვერდში დაგვიდგებიან ყველანაირად და ეცდებიან იმას რომ ჩვენც მათი ნაწილი გავხდეთ ყველა იქით მიდის საერთოდ ევროპის და მე მგონი შედეგიანი იქნება რა, რა ვიცი, ყველა ისა რუსეთისგან არავინ არ იმას რომ რუსეთისგან წავიდეს და რუსეთში იყოს და იქ იცხოვროს იმასაც. Და მე მგონი უკეთესი იქნება ევროპისკენ. Მაგენი ვერ დაამყარებენ მშვიდობას. ბიბლიოსტერი რომ ვერ ამყარებენ და ვერ დაამყარეს. ჩემთვის განაცხადი მნიშვნელობა ღმერთის ხელისუფლებას აქვს. ღმერთი გადაწყვეტს ყველა პრობლემებს დღეს რაც უჭირს ადამიანებს. დაგროვებით საპენსიო სისტემაში დაგეგმილი ცვლილებები 2028 წლამდე გადაიდო. ვიდრე ამ გადაწყვეტილებას კანონმდებლები კანონიერ სახეს მისცემენ, მანამდე სქემის მონაწილეებს საპენსიო სააგენტო მოუწოდებს სასურველი საინვესტიციო პორტფელი აერჩიონ. ნაკლებად რისკიან საშუალო და დაბალ რისკიან აქტივებში დანაზოგების განაწილება თავის მხრივ გრძელ ვადაში განსხვავებულ მომგებიანობასა და რისკთანაც არის დაკავშირებული. აღსანიშნავია, რომ მონაწილეს საინვესტიციო პორტფელზე ხელახალი არჩევანის გაკეთება 12 თვის ვადის გასვლის შემდეგ შეიძლება. კომენტარი აღნიშნულთან დაკავშირებით ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორმა ბორის ჭიჭინაძემ გააკეთა. Сад შეიძლება დაბანდეს ეს თანხები მოქალაქეებიდან აკუმულირებული. Მათ შორის აქ სახელმწიფოს თანხებიც არის, მარტო მოქალაქის არ არის, ხო თქვი სახელმწიფო 2% იყდის დამქირავებელი და დაქირავებული. ამიტომ ეს თანხები ძირითადად უნდა განთავსდეთ ისეთ სექტორში, რომელიც უფრო მომგებიანია და მე მაინც ვემხრობი, რომ ადგილობრივი ბიზნესი ჩაიდოს ეს თანხა. ესე იგი, ყველა ქვეყანა და მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების და ევროპის ქვეყნები ცდილობს, რომ მიიღოს გრძელვადიანი ფული დაბალი პროცენტით. ეს თანხები სწორედ გრძელვადიანი ფულია. ანუ ჩვენ ეხლა ვიხდით თანხას და უნდა მომცენ 30-40 წლის მერე. ამიტომ გრძელვადიანი ფულის მიღებისკენ ყველა მიიტვის, ყველა კომპანია, ცნობილი კომპანიები, უცხოეთში მათ შორის და ამიტომ ჩვენ ვანდობთ გამოდის ამ თანხას უცხოურ კომპანიებს. ისინი მოგებასღებულობენ თქვათ ამ ფულით და ნაწილს მერე ჩვენ დაგვიბრუნებენ უკან. ამიტომ ჯობია რომ ეს თანხა ადგილობრივ კერძო სექტორში ვთქვათ, ცოტა რეალური სექტორი ქვია ამას ვთქვათ, მათ შორის სოფლის მეურნეობაც. მე მითხო ვახსენი აქ მეცნიერ ეკონომისტები რომ არსებობს გარკვეული აღმოჩენები, გარკვეული მიღწევები ამ კუთხით რომ რომელი დარგი შეიძლება განვითარდეს.
და დარგის განვითარების კუთხით გარკვეული ფინანსური პრობლემები არსებობს. ფინანსები არ აქვს, თქვათ, შესაბამისი დარგის ხელმძღვანელებს, რომ განავითარონ დარგი, დაასაქმონ ხალხი, ბანკი კიდე მაღალი პროცენტით აწევს შეხს. ესე იგი, რადგან მოქალაქეებში ცოტა გაურკვევლობა გამოიწვია, მან საინვესტიციო პორტფელები შერჩევასთან დაკავშირებით მოქალაქეების კომპეტენცია ცოტა ახლა დაბალია და შესაბამისი საკონსულტაციო ორგანოებიც არ არსებობს, თუ ვთქვათ მოქალაქე გაერკვეს, რომ რომელია ვთქვათ შესაბამის რისკიანი, მაღალრისკიანი საინვესტიციო პორტფელი. ამის ცოდნა ახლა ერთეულებია საქართველოსიც პიროვნები, ვინც ერკვევა ამ კუთხით. ამიტომ მოქალაქეებს ძალიან გაუჭირდებათ თავრობამ შემთხვევაში მიიღო გონივრული გადაწყვეტილება 2028 წლამდე ეს პროცესი შეჭერდა. ანუ ჩვეულებრივად გრძელდება საპენსიო ფონდებში ანარიცხები, ჩვეულებრივად განათავსებს ამ თანხებს ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობით საპენსიო ფონდი შესაბამის უცხოურ აქციებში და ობლიგაციებში შეგანთავსებული, სადაც უფრო დაცულობის ხარისხი მაღალია. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ იქაც არ მოხდება რამე. ამიტომ ჩვენ გამოდის, რომ თანხას ვანდობთ უცხოეთს, ვამოძრავებთ იმ ქვეყნის ეკონომიკას, ვაძლევთ იაფ და გრძელვადიან ფულს, მაშინ როცა ჩვენთან გარკვეული ფირმები ფულის შიმშილს განიცდიან. ჩვენთან ვიცით, რომ ბანკები ისეთ მაღალი პროცენტით გაცემენ სესხებს, რომ სწორ და კანონიერ ბიზნესს ვერ აწარმოებენ. ამიტომ ჯობია, რომ ეს ფული, ვთქვათ, მეცნიერ ეკონომისტების კვლევარების აზრი გავითვალისწინოთ და ეს ფული ადგილობრივ ბიზნესს, ადგილობრივ ეკონომიკაში ჩავდოთ. Უფრო მომგებიანიც იქნება ხალხის დასაქმება, წელს გაისათ მომავალ აღარ დაელოდება 30-40 წელს და პენსიაში გასვლის შემდეგ თანხას მიიღებს. ეს ეკონომიკაზეც დადებითად იმოქმედებს, რეალურ სექტორს განავითარებს და მთლიანობაში იქნება საკმაოდ კონკურენტუნარიანი. მოგვიანებით გავრცელდა ეროვნული ბანკის განცხადება, სადაც წერია, რომ საპენსიო აქტივები გონივრულად იმართება და ამ პროცესთან დაკავშირებით შეკითხვები არ არსებობს. აღნიშნავენ, რომ ისინი ინფორმირებულები იყვნენ საკანონმდებლო ცვლილების საპენსიო პორტფელის არჩევის ვადის გახანგრძლივების თაობაზე. ვადის ცვლილება იძლევა შესაძლებლობას, რომ მოქალაქეებს მეტი დრო ჰქონდეთ საპენსიო პორტფელების, ინვესტირების საფუძვლების გასაცნობად, რათა უკეთესად მართონ საკუთარი საპენსიო დანაზოგები, ირწმუნებიან ეროვნულ ბანკში. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით სპექტრს კითხვა ჰქონდა საპენსიო სააგენტოსთანაც, თუმცა ამ დრომდე პასუხი არ მიგვიღია. სააგენტოს ჯერჯერობით არც ოფიციალური განცხადება გაუკეთებია. იაპონური თოჯინების ხელოვნება და სილამაზე. პოპულარულმა მოგზაურმა გამოფენამ საქართველომდეც მოაღწია და სიღნაღის მუზეუმში გაჩერდა. თოჯინების კულტურა, რომელიც იაპონიის ხანგრძლივი ისტორიის მანძილზე ჩამოყალიბდა, წარმოდგენილია 67 რჩეული ნიმუშით, რომლებიც იაპონური თოჯინების არქეტიპებად ითვლება. სიღნაღის მუზეუმი იაპონურ ექსპოზიციას 17 ოქტომბრამდე უმასპინძლებს. გამოფენა საქართველოს ეროვნული მუზეუმის მხარდაჭერით იაპონიის ფონდის ორგანიზებითა და საქართველოში იაპონიის საელჩოს ხელშეწყობით იმართება. სიღნაღის ისტორიულ ეთნოგრაფიულ მუზეუმში გაიხსნა იაპონური ტრადიციული თოჯინების მოგზაური გამოფენა, რომლის ორგანიზატორიც გახლავთ იაპონიის ფონდი, ხოლო ხელშემწყობი ორგანიზაციები გახლავთ საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო, საქართველოს ეროვნული მუზეუმი და იაპონიის საელჩო საქართველოში. ეს გამოფენა საშუალებას გვაძლევს უკეთ და უფრო ახლოდან გავიცნოთ იაპონური კულტურა, ტრადიციები და თოჯინების დამზადების მრავალსაუკუნოვანი ხელოვნება. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ სიღნაღის მუზეუმსა და იაპონიის ფონდს უკვე 5 წლიანი მეგობრობა აკავშირებს და გვიხარია, რომ გვაქვს შესაძლებლობა ჩავერთოთ აი ამ კულტურათა შორის დიალოგში. გამოფენა 17 ოქტომბრის ჩათვლით გასტანს და ფიქრობთ, რომ აქ მოსულ არც ერთ დამთვალიერებელს არ დატოვებს გულგრილს ეს სანახაობა. შესანიშნავი გამოფენა გვაქვს და რაც საშუალებას გვაძლევს ამ თოჯინების გამოფენა, უფრო ახლოს გავეცნოთ იაპონიის მდიდარ კულტურას, ამ შორეული ქვეყნის კულტურას, ამომავალი მზის ქვეყნის კულტურას, რაც ძალიან დიდ ინტერესს იწვევს ყოველთვის დამთვალიერებელში და განსაკუთრებით გვიხარია, რომ ისტორიულ ეთნოგრაფიული მუზეუმი სიღნაღის უკვე მეორედ მასპინძლობს ამ გამოფენას. შორეული აღმოსავლეთის და ზოგადად იაპონიის კულტურას იპყრობს ნახველის ყურადღებას საუკუნეების განმავლობაში. ეს არის სრულიად განსხვავებული ქვეყანა, განსხვავებული ღირებულებებით, განსხვავებული მისწრაფებებით, შეხედულებებით და აი დღევანდელი ეს გამოფენა ზუსტად ამისი არჩეულებრივი ნიმუშია. აი ეს ფიგურები, ეს თოჯინები თითქოს ხატავს იმ განსაკუთრებულ სამყაროს, რომელიც იგრძნობა იაპონიაში. ეს პატარა თოჯინები აცოცხლებენ იაპონელებს, მათ
შინაგან განწყობას ხასიათს ერთ-ერთმა განსაკუთრებით აი ფიგურამ, რომელსაც ქვია სევდის წუთები, ბედნიერების წლები, აი მთელი თითქოს მთელი ადამიანის ცხოვრება მოიცვა მისი გამომეტყველებით, თვალებით, აი ეს ბუნებრიობა, ეს გასაოცარი მსგავსება ადამიანსა და აი ამ ფიგურებს შორის ზუსტად იპყრობს ნახველის ყურადღებას. ეს ჩემი პირველი სტუმრობა სიღნაღის მუზეუმში, აქამდე არ მქონდა შესაძლებლობა რომ ყოფილიყავი. ეს შემთხვევით აღმოჩნდი და შემთხვევით გავიგე რომ არის ესეთ საოცარი გამოფენა იაპონური კულტურისგან თოჯინების. და ვარ ძალიან აღფრთოვანებული, გასაოცარია ეს ნამუშევრები. ჩემთვის ძალიან საინტერესოა ყოველთვის ეს იაპონური კულტურა, თუმცა ბევრი არაფერი ვიცოდი მათ შესახებ და რომ ვნახე, ძალიან გამიხარდა და ვარ სასიამოვნოდ გაოცებული. ქვეყნის კალათბურთელთა ნაკრები სადებიუტო მსოფლიოს ჩემპიონატის ჯგუფური ეტაპიდან გავიდა და 16 საუკეთესო გუნდ შორის მოხვდა. ილია ზუროსის გუნდმა ბოლო ტურში ვენესუელა დაამარცხა. სამხრეთ ამერიკულ მეტოქეს მან 11 ქულით მოუგო. საბოლოო ანგარიში კი 70-49 დაფიქსირდა. საქართველოს ნაკრები მეორე ჯგუფურ ეტაპზე გერმანიის, ავსტრალიისა და სლოვენიის ნაკრებებთან ერთად მოხვდა. ამ ჯგუფიდან ორი საუკეთესო მეოთხედფინალში გააგრძელებს ასპარეზობას. საქართველოს ნაკრები 1 სექტემბერს გერმანიას შეხვდება, 3-ში კი ავსტრალიას.